我们准备玩三个朋友，那几多汉娜汉梅的人 ，Alexandres。没有错了 ，Les Elises Rois。ჩვენ სადაც ახლავთ გავარ არის გუდიაშვილი სადაც ბავშვები თამაშობენ დიდები კიდე ლაპარაკობენ და მუშაობენ აღანცებზე აქ იმიტომ არის გადახდილი რომ ასვალს აკეთებენ ხანდან ხან გადაო დაჯნომელიან ხან ხელში მიჭრავს მოვდივარ სახლში ხოლმე უჯდებინე ისე მოვდივარ აქ მე აქ ხოლმე ვხედავ ხალხს რო გადის კიდევ მანქანები ხანდახან ჭიანჭველები ლამაზი და პეპელებით მოფლინავენ ხანდახან მე როცა დავიბადე ის აგზა იყო ასვალტიანი და მე კიდე ის რამდენიმე დღეში ის გატეხეს ასვალტი და ეს დანგრეული დარჩა